მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენო საკუთარი სიდიადე. შენ არ ხარ შემთხვევითი წერტილი სამყაროში. შენ ხარ ქმნილება, რომელიც სიყვარულითაა შექმნილი და ღვთაებრივი ნათლის გამტარია დედამიწაზე. ყოველი დღე ახალი შესაძლებლობაა, რათა გააღვიძო ის ძალა, რომელიც შენს გულში იმალება. არავინ გადის შენს გზას. შენი ენერგია უნიკალურია, როგორც ცა ვარსკვლავებით. და რამდენჯერაც არ უნდა დაეცე, ყოველთვის შეგიძლია წამოდგომა. უფრო ძლიერად, უფრო ბრწყინვალედ. ირწმუნე შენი თავის, შენი გულის, მოусმინე ინტუიცია ყოველთვის სწორ გზაზე დაგაყენებს. და მუდამ გახსოვდეს, სამყარო იმაზე მეტად გიჭერს მხარს, ვიდრე წარმოგიდგენია. დღეს უბრალოდ გაბედე და იყავი შენ. იყავი სინათლე, იყავი სასწაული, რომელიც ხარ. და კიდევ ერთხელ და კიდევ მრავალჯერ შეგახსენებ. შენ ხარ სხივი, რომელიც სამყაროს სჭირდება.